პარტია თავისუფალი საქართველოს ლიდერები წინასაარჩევნოდ რეგიონების მოსახლეობას ხვდებიან კახარ კუკავამ და ალექსანდრე შალამბერიძემ კახეთში ვეჯინის მაცხოვრებლებს პარტიის პრიორიტეტები და სამომავლო გეგმები გააცნეს. კახელები ყველაზე მეტად პარტიის ინიციატივამ დაინტერესა ქართული პროდუქციის რუსულ ბაზარზე გატანასთან დაკავშირებით. მოსახლეობის 100% ხარს უჭერს თავისუფალი საქართველოს პროგრამას და განსაკუთრებით აი ამ პუნქტს, რაც არის რუსეთის ბაზარზე დაბრუნება. ჩვენ უკვე გვქონდა შარშან 4 შეხვედრა ონიშენკოსთან და წელს რთველის დაწყებამდე, თუ კი სააკაშვილი ახლა ძალისმიერ მეთოდებს არ გამოიყენებს, უზრუნველყოფთ იმას, რომ კახური სოფლის მეურნეობის პროდუქტები უკვე დაიყიდება რუსეთის ბაზარზე.